საქართველოს ექს-პრემიერი ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში ბრუნდება ივანიშვილმა საზოგადოებას დღეს ღია წერილით მიმართა. წერილში მან გასული 4 წელიწადნახევარი შეაჯამა და ქვეყნის სამომავლო პერსპექტივებზე ისაუბრა. გამოქვეყნებულ დოკუმენტში მთავრობის ყოფილი მეთაური განვლილ 9 წელს კიდევ ერთხელ გვახსენებს და გვპირდება, რომ მომდევნო წლები გასულზე ბევრად კარგი იქნება. თუ რა სტატუსით წარსდგება წინა საარჩევნოდ პოლიტიკაში დაბრუნებული ექს-პრემიერი ჯერ უცნობია, თუმცა გვაიმედებს, რომ ამ და სხვა დეტალებზე რამდენიმე დღეში საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ისაუბრებს. ქვეყანაში მიმდინარე რომელმა პოლიტიკურმა და საზოგადოებრივმა მოვლენებმა მიაქცია ექს-პრემიერის ყურადღება, გიორგი მაზმიშვილი მოგვიყვება. ბიძინა ივანიშვილი სამოქალაქო სექტორიდან კვლავ პოლიტიკურ პროცესებში ერთვება. ქვეყნის ექს-პრემიერმა დღეს ვრცელი წერილი გამოაქვეყნა, სადაც ქართული ოცნების მიერ ბოლო 4 წელიწადში მიღწეული წარმატებები აქვს მიმოხილული. ივანიშვილი სამომავლო გეგმებზე ვრცლად არ საუბრობს, თუმცა ცნობილია, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ის საარჩევნო პროცესებში აქტიურად ჩართვას გეგმავს. ყოფილი მართველი გუნდის კრიტიკას ივანიშვილმა წერილში გვერდი ვერ აუარა. ექს-პრემიერი მოსახლეობას პირდება, რომ საქართველო ნაციონალური მოძრაობის მართველობის ეპოქას ვეღარ დაუბრუნდება. ივანიშვილი ვრცელ წერილში კიდევ ერთხელ აღწერს ნაცმოძრაობის 9 წლიან მართველობას და ამბობს, რომ სააკაშვილის ხელისუფლება ქართველი ხალხის მიმართ ტერორს ახორციელებდა. ყოფილი პრემიერი ქართული ოცნების მართველობის პერიოდში ჩატარებულ ადგილობრივ და საპრეზიდენტო არჩევნებსაც შეეხო და ამბობს, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები ისეთივე მაღალი სტანდარტებით ჩაივლის, როგორც ეს გასულ წლებში იყო. ივანიშვილი დარწმუნებულია, რომ 2016 წლის არჩევნებში ქართული ოცნება დამაჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებს. ექს-პრემიერის თქმით, ბოლო წლებია ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები და მათგან მართული მედია საშუალებები პირადად მის და მართველი გუნდის დისკრედიტაციას ცდილობენ. ივანიშვილი წერილში ეკონომიკაზეც ამახვილებს ყურადღებას. ექს-პრემიერის თქმით, საქართველოს ეკონომიკა 10-15 წელში ევროპულ ეკონომიკას გაუთანაბრდება. მანამდე კი ივანიშვილი საზოგადოებას კიდევ ერთხელ ახსენებს დაპირებებს, რომელმაც მისმა გუნდმა 2011 წელს წინა საარჩევნოდ მისცა საზოგადოებას. ყოფილი პრემიერის მიერ გამოქვეყნებულ წერილს უკვე მოჰყვა შეფასებები, როგორც მართველი გუნდის, ასევე ოპოზიციის მხრიდან. პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე გია ვოლსკი ბიძინა ივანიშვილის საარჩევნო პროცესებში ჩართვას მიესალმება. ვოლსკის აზრით, ივანიშვილის წერილი არის მოკლე ანალიზი იმისა, თუ რა ხდებოდა, რასთან გვაქვს საქმე და რა ელის საქართველოს. საპარლამენტო ოპოზიციის წევრები კი ყოფილი პრემიერის წერილს ტრაბახს და ტყუილს უწოდებენ. მათი თქმით, ქართული ოცნება 2016 წელს არჩევნებში დამარცხდება. ქართულ ოცნებას როგორც პარტიას დღესდღეობით პოლიტიკური რესურსი არ გააჩნია. ერთადერთი მას რაც გააჩნია, ეს არის მხარდაჭერა, რომელიც ბიძინა ივანიშვილს გააჩნია და მხოლოდ ეს მხარდაჭერა გამომდინარეობს იმ პერიოდიდან გამომდინარე, როდესაც ის არ იყო პოლიტიკაში და იყო საჯარო მოღვაწე და მეცენატი. ამიტომ ალბათ ზუსტად ამ რესურსის გამოყენება შეეცდებიან ქართული ოცნება საკუთარი გამარჯვების მისაღწევად. ივანიშვილი ამბობს, რომ ის არის მთავარი დაბრკოლება, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ ვერ დაიბრუნოს ხელისუფლება, სინამდვილეში ის არის მთავარი დაბრკოლება ქვეყნის განვითარებისთვის და ნაციონალური მოძრაობა 8 ოქტომბერს ამ დაბრკოლებას გადალახავს წარმატებით. ადამიანი, რომელმაც ჩამოაყალიბა ქართული ოცნება, შექმნა მისი ფუნდამენტი, მყარი ფუნდამენტი, კარგია თუ ჩართულია პროცესებში და მნიშვნელოვანიც არის ქვეყნის მომავლისათვის. არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილის მიერ გამოქვეყნებულ წერილში მოყვანილ ზოგიერთ აზრს ეთანხმებიან. პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმაინაშვილი ფიქრობს, რომ საგარეო კურსთან მიმართებაში ივანიშვილის და პატრიოტთა ალიანსის ხედვები ერთმანეთს სრულად ემთხვევა. თუმცა ინაშვილი ამბობს, რომ ქვეყანაში ნაციონალური მოძრაობის დროს დატოვებული სისტემური ხაროზები ჯერ კიდევ არ არის აღმოფხვრილი. მე ამ წერილიდან არ დამრჩა შთაბეჭდილება და შეგრძნება, რომ ივანიშვილი ნაცმოძრაობას აღიარებს თავარძალად. ის ავლებს პარალელს წინა ხელისუფლებასთან და ვინაიდან ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში, პარალელისთვის სწორედ ნაცმოძრაობაა გამოყენებული. ხა პარალელს ვერ გაავლებს ირმაინაშვილთან, რომელიც არ ყოფილა ხელისუფლებაში. არავით არის საფრთხე, ნაცმოძრაობა არ არის, რომ ის იყოს აღიარებული რაღაცა მთავარ ოპოზიციურ ძალად, დომინანტად და ასე შემდეგ. პოლიტოლოგი რამაზ საყვარელიძე ბიძინა ივანიშვილის მხრიდან წერილის გამოქვეყნებას დაგვიანებულს უწოდებს, თუმცა მიიჩნევს, რომ წერილში საზოგადოების მისამართით საინტერესო გზავნილები იყო. მოკლედ და გამართულად ჩამოყალიბდა ის, რა გაუკეთებია 4 წლის განმავლობაში ქართულ ოცნებას. ალბათ იმოქმედებს საარჩევნო პროცესზე, ეს წერილი იმოქმედებს. ნახოთ რა ორი მოყვება შედეგი. რაც შეეხება მოსახლეობას, რომელმაც 2016 წელს პოლიტიკური პარტიების ბედი უნდა გადაწყვიტოს, მას როგორც მოსალოდნელი იყო წერილში მოყვანილი სხვადასხვა სფეროდან ყველაზე მეტად ეკონომიკური მხარე დააინტერესათ. თბილისელების უმეტესობა ფიქრობს, რომ ქვეყანაში სოციალური ფონი დაბალია და ეკონომიკა წისვლას საჭიროებს, ოღონდ დრო არა 15-20 წელი, არამედ გაცილებით ნაკლები უნდა იყოს.
ვიშრომებთ 15 წელიწადში ნამდვილად ვიქნებით კარგი ქვეყანა, ეს მარტო ჩვენზე არის დამოკიდებულია, არ აქვს არსებით გადაწყვეტილება ვინ იქნება მთავრობაში და ვინ არა. მთავარია ყველამ ჩვენ საქმე ვაკეთოთ. 15 წელიწადში მე ვარ უკვე 80 წელი სამხრევი და სულ არ მაინტერესებს რამდენი იქნება მაგის ტყუილები, ესე რა ქვია, რაც მაგან მოგვატყუა ჯერ 15 წელიწადში შეგაიგას რა ასლაპარაკო. პირველ რიგში ის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი რო იხსნება სადღაც 7 წლის მერე ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. ესე იგი მთავარი არის, რომ აი განათლება იყოს მაღალ დონეზე, მთავარი ეგ არის. ვიქნებ წუხედელდად მე. ეს ახლა მდები და წუხედელს მე აიქნება რა ვიცი მე. ბიძინა ივანიშვილის წერილში არ უხსენებია გიგა 82-ის მკვლელობა და სამეგრელოში საარჩევნო უბანთან მომხდარი დაპირისპირება. ასევე ივანიშვილის ყურადღება არ გაუმახვილებია 2012 წელს გაცემულ სხვა დანაპირებებზე, რომელიც წინა ხელისუფლების დროს იძულებით ჩამორთმეული ქონების უკან დაბრუნებას და იპოთეკარებისათვის საბანკო ვალების ჩამოწერას ითვალისწინებდა. უცნობია, ისაუბრებს თუ არა ამ თემაზე ივანიშვილი 2 ივნისს. ყოფილი პრემიერი საკუთარ პოლიტიკურ გეგმებზე ვრცლად საუბარს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში აპირებს.